მოსწონს პარტნიორს თქვენში. მოდით ეს თემა განვიხილოთ და ვნახოთ რა მოსწონს თქვენში თქვენს არჩეულ ადამიანს. მესიჯი ყველასთვის იქნება, მაგრამ არა ყველაფერი და ვნახოთ აბა მაშ ასე. ურთიერთობებზე ორიენტირებული ადამიანი ხართ. დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ როგორც თავეჭილებას ტოვებთ სხვებზე. მნიშვნელოვანია ყველა ვისთანაც ურთიერთობა გაქვთ, იყოს მტკიცე და ურყევი. ანუ კონტაქტები თქვენ ცხოვრებაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს. რთულ სიტუაციებში ჩხუბს მოლაპარაკება გირჩევნიათ, თუმცა თუ საჭირო გახდება, არც ჩხუბში დაიხევთ უკან. გახსნილი, გულწრფელი და სანდო ადამიანი ხართ, მომხიბლავი ღიმილით, თავაზიანი საუბრით და თავდაჭერილი მანერებით. ვერ იტანთ პირფერობას და განსაკუთრებით როცა გატყუებენ. საოცარი სურნელი გაქვთ, კარგი გემოვნება, რაც თქვენს განსაკუთრებით ჩაცმის სტილში გამოიხატება. მოგწონთ სხვების დახმარება, ოღონდ იმიტომ არა, რომ ამით პიარი გაიკეთოთ, არამედ უბრალოდ ასეთი ხართ და მორჩა. მისი აზრით განსაკუთრებით ვერ იტანთ კრიტიკას, ამაზე მწვავედ რეაგირებთ, თუნდაც იცოდეთ, რომ მართალი არ ხართ. ეს თავადაც ხომ იცით. რაღაც გინდათ ვინმეს მითითება. აი ეს ძალიან გეტყობათ კრიტიკის დროს. არასტანდარტულად აზროვნებთ. რომ გონია კარგად გიცნობთ, უცებ აღმოაჩენს, რომ არა. აზრზე არ არის. თქვენი აზროვნება საით მიდის. რა მოსწონს კიდევ? ქარიზმატული და თვალში საცემი ეფექტურობა გაქვთ. თქვენთან მესიჯობაც და საუბარიც საინტერესოა, ღიმილის მომგვრელი. დადებითი ენერგიით მუხტავთ ადამიანებს. და არის ასევე დასკვნა თulis, რომ მარტოობის ძალიან გეშინიათ. ეს რაღაცნაირად თითქოს შუბლზე გაწერიათ. მისი თვალით დანახული თქვენ დადებითი კუთხით შესანიშნავად გახასიათებთ თქვენი რჩეული, როგორც პიროვნებას. კარგად აღზრდილი, კარგ გარემოში აღზრდილი, სწორი მანერებით, თავდაჭერილი, ზრდილობიანი, თავაზიანი, ქარიზმატული, თუმცა როცა საჭიროა, შეგიძლიათ შავი ავაზასავითაც იყოთ. პირადი კითხვები WhatsApp-ზე 557 16 73 53 არ მიირეკავთ, წერთ.